კტანისის სასწავლო ცენტრი არის ერთ-ერთი ყველაზე ძველი და ტრადიციული დაწესებულება ჩვენ შეერაღებულ ძალებში, მაგრამ ამავე დროს ეს არის მომავლის დაწესებულება, ვინაიდან და რადგანაც აქ სწორედ იქმნება ჩვენი შეერაღებული ძალების მომავალი იმ სწავლებებით, რომელიც აქ მიმდინარეობს. აქვე შეიქმნება ერთობლივი წვრთნებისა და შეფასების ცენტრი. შესაბამისად მნიშვნელოვანია, რომ იყოს აქ კარგი გარემო, არა მარტო ჩვენი სამხედრო მოსამსახურებისთვის, ასევე უამრავი უცხოელისთვის, რომელიც აქ ჩამოდის. ჩვენ ყურადღებას ვაქცევთ სიმწვანეს, სიმწვანე გარემოს და ახალი წესით აღნიშნავთ ჩვენი დაწესებულებების იუბილეს. დღეს დაურგეთ რქეები, გამწვანების აქცია გაგრძელდება მომავალში და ეს იქნება სიმბოლური აქცია, ამას აქვს სიმბოლური მნიშვნელობა, ვინაიდან და რადგანაც სწორედ ამ მომავალი ხით ჩვენ აღნიშნავთ იმას, რომ ეს არის დაწესებულება, რომელსაც აქვს წარსული, მაგრამ ამავე დროს აქვს ბრწყინვალე მომავალი.